თავი მეხუთე. დავიხილე ტახტზე მჯდომის მარჯვენაში შიგნიდან და გარედან ნაწერი წიგნი შვიდი ბეჭდით დაბეჭდილი. ვიხილე ძლიერი ანგელოზი, დიდი ხმით მაუწყებელი. ვინ არის ამ წიგნის გადაშლისა და მისი ბეჭდების ახსნის ღირსი? და არავის შეეძლო არც ცაში, არც დედამიწაზე და არც მიწისქვეშ ამ წიგნის გადაშლა ან მასში ჩახედვა. ბევრი ვიტირე იმის გამო, რომ არ მოიძებნა ამ წიგნის გადაშლისა და მასში ჩახედვის ღირსი. და მითხრა ერთმა უხუცესთაგანმა: ნუ სტირი, აი გაიმარჯვა ლომმა იუდას ტომიდან, დავითის ფესვმა, რათა გახსნას წიგნი და მისი შვიდი ბეჭედი. შევხედე და აჰა, ტახტსა და ოთხ ცოცხალ არსებას შორის და უხუცესებს შორის დგას კრავი, როგორც დაკლული. შვიდი რქა და შვიდი თვალი აქვს, რომლებიც ღვთის შვიდი სულია წარმოგზავნილი მთელ დედამიწაზე. მივიდა და აიღო წიგნი ტახტზე მჯდომის მარჯვენიდან. წიგნი რომ აიღო, ოთხი არსება და 24 უხუცესი დაემხო კრავის წინ. ყოველ მათგანს ხელში ქნარი და საკმევლით სავსე ოქროს თასი ეჭირა, რაც წმიდათა ლოცვებია. ისინი გალობენ ახალ საგალობელს და ამბობენ: შენ ღირსი ხარ აიღო წიგნი და ახსნა მისი ბეჭდები, ვინაიდან დაიკალი და შენი სისხლით გამოგვისყიდე ღვთისთვის ყოველი ტომისა და ენისგან, ხალხისა და ერისგან. და გუქმენი ჩვენ მეფეებად და მღვდლებად ჩვენი ღმერთისთვის, და ვიმეფებთ დედამიწაზე. ვიხილე და მოვისმინე მრავალი ანგელოზის ხმა ტახტის, ცხოველებისა და უხუცესების ირგვლივ, და მათი რიცხვი იყო 10,000 ჯერ 1,000 და 1,000 ჯერ 1,000. დიდი ხმით ამბობდნენ: ღირსია დაკლული კრავი ძალისა და სიმდიდრის, სიბრძნისა და სიმტკიცის, დიდების, პატივისა და კურთხევის მიღებისა. და გავიგონე, რომ ყოველი ქმნილება, რომელიც არის ცაში და დედამიწაზე, მიწის ქვეშ და ზღვაში, და ყველაფერი, რაც მათშია, ამბობდნენ. ტახტზე მჯდომსა და კრავს კურთხევა და პატივი და დიდება და ხელმწიფება უკუნითი უკუნისამდე. და თქვა ოთხმა არსება: ამინ. და დაემხო 24 უხუცესი და თაყვანისცა ცოცხალს უკუნითი უკუნისამდე.